მთელი ჩვენი ცხოვრება ეს არის, რომ ჩვენ გავრბივართ უფლისგან და უფალი მოგვიზიდავს ისევ თავისთან. ჩვენ ისევ გავიქცევით, ის ისევ მოგვიზიდავს. მთელი ჩვენი ცხოვრება ეს არის, მაგრამ საშიში ამ მდგომარეობაში ის არის, რომ ერთხელაც შეიძლება ეს დასრულდეს. ერთხელაც შეიძლება უფალმა უკან აღარ მოგიყვანოს. ისე გაგიქვავდეს გული, რომ უფალმა უკვე ვეღარ შეძლოს მისი გალღობა. აივსოს, ესე ვთქვათ, უფლის მოთმინების ფიალა. წმინდა თეოფანე დაკვდებული ამას ძალიან ხშირად გვაფრთხილებს თავის ქადაგებებში, რომ ფრთხილად იყავი, რომ შეიძლება ეს ბოლო იყოს. აი ადამიანი შეიძლება მთელი ცხოვრება რაღაცას აკეთებდეს და შეიძლება ერთი ის რომელიღაცა იყოს ბოლო წვეთი, რომლის მერეც დამთავრდება.